Batumshi ახალგაზრდა მამაკაცი დაიღუპა მას ზღვაში სკუტერი დაეჯახა. Როგორც თვითმხილველები ყვებიან ინციდენტი მაშინ მოხდა, როდესაც მეგობრები ზღვაში სკუტერით შევიდნენ. ახალგაზრდა საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. Როგორც შინა გასაკვირთა სამინისტროში აცხადებენ, მოხდარზე გამოძიება 275 მუხლი დაიწყო, რაც რკინიგზის წყლის საჰაერო ან საბაგირო ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს. Გადმოვარდა სკუტერი და ხოლმე მეორემ დაარტყეს. ა ორი ერთად მივიდა. ერთად 5 6 ერთად. სამუშაოში მივიდა. გავიდა მოიყვანეს და სასერხო დაუძლა და სანამ მოვიდა და სასერხო წაიყვანა. თვითონ მართავდა ამ სკუტერს?